საერთაშორისო რესპუბლიკურმა ინსტიტუტმა საზოგადოებრივი აზრის კვლევების შედეგები გამოაქვეყნა. კვლევის თანახმად საზოგადოებაში საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას მტკიცე მხარდაჭერა აქვს. ასევე როგორც აირაის პრესრელიზში ანათქვამი, გამოკითხულები პოლიტიკური პარტიების მიმართ უნდობლობას აცხადებენ. კვლევის მიხედვით ნდობა პოლიტიკური ლიდერების მიმართ დაბალია, ასევე გამოკითხულთა მხოლოდ 15%-მა განაცხადა, რომ ენდობა პოლიტიკურ პარტიებს, ხოლო 42% აცხადებს, რომ არც ერთი პოლიტიკური პარტია არ გამოხატავს მათ ინტერესებს. თემას ირაკლი კოშაძე განაგრძობს. გისმენთ ირაკლი. Საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევები შეეხო როგორც არჩევნებს, ასევე პოლიტიკური პარტიების მიმართებაში არსებულ რიგ საკითხებს. კვლევის თანახმად კვირას, რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, ქართულ ოცნებას ხმას 25% მისცემდა, ხოლო ნაციონალურ მოძრაობას 12%. სამ პროცენტს დააგროვებდა პარტია საქართველოსთვის და გირჩი მეტი თავისუფლება. 2%-ს კი პარტია სტრატეგია აღმაშენებელი, დრუა ლეიბორისტული პარტია, ხალხისთვის ანადოლიძე, გირჩი და პატრიოტთა ალიანსი. რაც ეხება ლელოს ალეკოელისაშვილის მოქალაქეებს და კონსერვატიულ მოძრაობა ალტინფოს, მათ გამოკითხულთა 1% დაუჭერდა მხარს. კონკრეტული პარტიის მხარდაჭერა გადაწყვეტილი არ აქვს 16%. აღსანიშნავია, რომ აიერაის კვლევების მიხედვით გამოკითხულთა 42%-ის ინტერესებს არც ერთი პარტია გამოხატავს. კვლევის თანახმად გამოკითხულთა 24% პასუხობს, რომ არის ერთი პარტია მაინც, რომელიც სრულად წარმოადგენს მის ინტერესებს, ხოლო გამოკითხულთა 32% ამბობს, რომ არის ერთი პარტია მაინც, რომელიც მეტნაკლებად მის ინტერესებს წარმოადგენს. საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგების თანახმად გაიზარდა იმ მოქალაქეების რიცხვი, რომლებიც არ ენდობიან ქართულ პოლიტიკურ პარტიებს. კითხვაზე: ენდობით თუ არა ქართულ პოლიტიკურ პარტიებს? გამოკითხულთა პასუხები ასეთია: ენდობა 15%, უნდობლობას კი 35% აცხადებს. რაც ეხება პერსონების მოწონების რეიტინგს, აიერაის კვლევის ყველაზე მეტი მოწონება 88%, პატრიარქს აქვს მეორე ადგილზეა კახაკალაძე 51%, მესამეზე კი პრემიერი ღარიბაშვილი 84%, მას მოსდევს ანადოლიძე 20%, 38%-ს მოსწონს სალომე ზურაბიშვილი, დავით უსუფაშვილი და ნინო ლომჯარია. გიორგი გახარია და გიორგი ვაშაძე გამოკითხულთა 37%-ს მოსწონს. ბიძინა ივანიშვილი 36%-ს, ირაკლი კობახიძე 34%-ს, 33%-ს მოსწონს ელენე ხოშტარია, მიხეილ სააკაშვილი და შალვა ნათელაშვილი. საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევების გამოეხმაურნენ გორში. ერთიან ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებაში გაკეთებული კომენტარები შეგვიძლია ღია ეთერში მოვისმინოთ. რა თქმა უნდა, არ ვარ კმაყოფილები აღნიშნული შედეგი და ვაპირებთ აუცილებლად უფრო მჭიდრო კომუნიკაციას მოსახლეობასთან, თუმცა კი აღნიშნული კვლევებითაც კი დადასტურდა, რომ ქართულ ოცნებას დღეს ლეგიტიმაცია არ გააჩნია. მოსახლეობის დაკვეთა არის რიგგარეშე სამართლიანი არჩევნები, ამიტომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გეგმავთ მჭიდრო კომუნიკაცია სხვა დანარჩენ ოპოზიციურ სპექტრთან, რადგან ერთად მივაღწიოთ იმ მნიშვნელოვან დაკვეთას, რაც დღეს ჩვენს მოსახლეობას გააჩნია. მთლიანობაში რაღაცა ზოგადად ეს ასახავს დღევანდელ სიტუაციას, იმიტომაც არის გადარეული ოპოზიცია ამაზე და ფიქრობ, ყველაზე დიდი კვლევა არის არჩევნები. Არჩევნებზე ჩანს უკვე ფართო მასშტაბიანია და ეს არის ჩანს უკვე მოსახლეობის აზრი. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სატელიტები, რომლებიც არიან და ახლა გაერთიანებას ითხოვენ, ვაშაძეები, ჯაფარიძეები და ასე შემდეგ, ქართველმა ხალხმა მათ უარი უთხრა დიდი ხანია და კიდევ უარს ეთქვის დამიჯერეთ, იმიტომ რომ არასერიოზული არის მათი მიდგომა და მე უფრო მათ წარმოვიდგენ საბოტაჟის რეჟიმში და ქვეყნის წინააღმდეგ. აიერაის მიერ ჩატარებული საზოგადოებრივი აზრის კვლევის თანახმად გამოკითხულ მოქალაქეთა 41% დღეს საქართველოს წინაშე მდგარ ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემად ეკონომიკასა და უმუშევრობას ასახელებს. კვლევა შეეხო საგარეო კურსაც. კვლევის თანახმად გამოკითხულთაგან 70% ევროკავშირში გაწევრიანებას მტკიცე დათანხმება. რაც შეეხება საქართველოს ნატოში გაწევრიანებას, გამოკითხულთა 64% მტკიცე უჭერს მხარს. საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის აიერაის კვლევა ჩატარდა 2022 წლის 13 ოქტომბერი
septembrie, 2 octombrie, perioada ce s-a întâmplat în Republica Uri, Institutul Sclovebi Centris, Sahelit, Baltii Sclovebi Sada, Kelabis Organizații, Sarmadgenlis, Dr. Rasa, Alishaus, Kine, Smir, Klevisaveli, Samușaubi, Chatarda, IPM, Smir, Monaceme, Bishegrovda, Irispir, Interviu, Sksit, Cerceva Moicavda, Sarceva Nohmis, Uplebisada, Asakis Mkone, Ataskutas, Respondents, Monaceme, Bishets, Onilikna, Asakis Skesis, Regionisada, Tasaklebis, Somișes, Abamisad, Stomilebis, Huarits, Armuadgens, plus minus ori, Ortel, Hut Procent. Cam pasuhebis machonebeli samus de totmati procenti. Clevis Ganhorții leba 600 lebeli gahta, americeli halkis mharda cerit, americeli șerte bulișta de bisarita șoristo ganvitarebis sa agentos meșueubit.